მოგესალმებით მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ მოყვებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. ვალენტინობა და თქვენ. მისი ნაბიჯები, მისი გრძნობები, როგორ გამოამჟღავნებს ეს ადამიანი ჩაფიქრებულ პიროვნება თავის გრძნობებს ვალენტინობა დღეს. მისი ნაბიჯები, საჩუქარი, მისი ურთიერთობა თქვენთან და ასე შემდეგ. ვალენტინობის დღეს ბევრი რამე გამოჩნდება. დღეს ურთიერთობაში, სადაც ბევრი რამე კითხვის ნიშანი იყო, რაც გაინტერესებდათ მაგალითად თქვენს ურთიერთობაში, გამოჩნდება ვალენტინობაზე. მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. ასე რომ გამოიწერეთ ტაროს არხი, რომელიც სრულუფლებიანი წევრები, არხის გამომწერები და არასტუმრები. თქვენ სინაშია ჯეინ ოსტინის ტარო. და ესე იგი საუბრობთ ასეთ თემაზე. ვალენტინობა თქვენთან მიმართებაში. როგორი იქნება ვალენტინობის დღე თქვენთან მიმართებაში? აბა ვნახოთ. რას იზამს თქვენი ვალენტინი თქვენთან მიმართებაში? ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა. თქვენ ორნი. მეორე შეკითხვა. მისი გრძნობები, მისი ნაბიჯები. მესამე. მისი მონატრება თქვენს მიმართ. მეოთხე. ღვთისმიერ ხელდასმული წყვილი თუ ნახოთ, აბა გავარკვიოთ ეს თქვენი წყვილი ღვთისმიერ ხელდასმულია თუ რა არის? რა ურთიერთობა არის? მეხუთე, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა და მეექვსე, ტაროს რჩევა. პირველი, თქვენ ორნი, აქ ჩანხართ თქვენ, ქალბატონი, კმაყოფილი, ბედნიერი, აი ამ ურთიერთობაში გასხივოსნებული, გაბწყინებული. მეორე, მისი გრძნობები ნახოთ, აბა მისი გრძნობები თქვენს მიმართ, მისი გრძნობები. ცხრიანის მონეტები. აქ ჩანს ცხრიანის მონეტები. დროებით რაღაცა თითქოს კონფლიქტური ურთიერთობა გაქვთ და ამ პიროვნებას, ჩაფიქრებულ პიროვნებას უნდა თქვენთან დაბრუნება. ვნახოთ, აი ახლა მიეცემა შანსი ამ თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას, თქვენ შეყვარებულს, რომ ვალენტინობაზე გამოჩნდეს, გადმოდგას ნაბიჯი და თქვენ ძალიან გაგიხარდებათ ეს. არ უნდა ამას ბევრი ფიქრი, მან უნდა გადმოდგას ნაბიჯი. შემდეგ მესამე, მისი მონატრება თქვენს მიმართ, მისი მონატრება ვნახოთ აბა. მისი მონატრება. აი ჩემო კარგო, ნახეთ როგორ ჩანს ეს პიროვნება. ეს არის მონეტების მეფე და უერთგულესი ადამიანი. და ნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ ნახოთ აბა. ეს არის სისავსე. მისი გრძნობები არის სავსე თქვენს მიმართ და მისი ინტერესი თქვენს მიმართ. მისი ინტერესი არის ასე. ის ელოდება თქვენგან გულის გახსნას. ელოდება, რომ როდის იტყვით, აი წინადადებას, აი თამამად. თუნდაც აი ეს პიროვნება ზოგჯერ ძალიან ხშირად ქალები ელოდებიან ხოლმე მამაკაცის მხრიდან, როდის სთხოვს ხელს და დაუჯახებას. და ამ შემთხვევაში ეს პიროვნება გელოდებათ თქვენ, როდის დათანხმდებით. მეოთხე, ღვთისმიერ ხელდასმული წყვილი თუ თქვენ რაღაც სიტუაცია გიშლით ხელს, იცით, რაღაცა სიტუაცია გიშლით ხელს იმისათვის, რომ თქვენ ერთად იყოთ. ვიღაც ან რაღაცა სიტუაცია გიშლით ხელს. ვნახოთ აბა ეს სიტუაცია, ამ სიტუაციის გასვლა აქედან. ამ სიტუაციაში მოიაზრება როგორც მამაკაცი, ასევე ქალბატონიც, რომელიც უშლის ამ ურთიერთობას ხელს. იცით რა არის? შეიძლება ესენი არც ჩანდნენ და თქვენ არც კი იცოდეთ ვინ არიან ესენი. ეს ადამიანები, ეს ორი ადამიანი, მამაკაცი და ქალბატონი, ენერგეტიკული იარაღით მოქმედებენ მენტალურ დონეზე თქვენი ურთიერთობის დარღვევისთვის. ძალიან ინდომებენ რაღაც. მეხუთე, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. აბა ნახოთ, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა.
ამ ადამიანს ძალიან უნდა თქვენზე ზრუნვა, თქვენთან ერთად ყოფნა. ეს არის ექვსიანის კვერთხები. ექვსიანის კვერთხები, ეს არის როიტყვიან ეს ურთიერთობა, ეს ჩვეულებრივი ურთიერთობა არ არის. ეს არის ურთიერთობა ზეიმი, როცა ერთად ხართ. და მეექვსე, ეს არის ტაროს რჩევა. აი ტაროს რჩევაც ასეთი ანახეთ. ტარო გირჩევთ თქვენ, რომ გახსნათ გული და ამ ადამიანს გაუხსნათ ნორმალურად გზები თქვენკენ. ძალიან დიდხანს არ გასტანოთ ეს ფიქრი. შეიძლება აი ამ ფიქრში უარყოფითმა ენერგიებმა მაინც თავისი მოახდინოს, აი ამ უარყოფითმა შურიან ადამიანებმა, რომელზედაც ვსაუბრობდი, თავისი მოახდინონ და თავიანთი მავნე ზეგავლენა მოახდინონ თქვენს ურთიერთობაზე. მოდით ვნახოთ ახლა თქვენი აი რა არ გინდათ, აი თქვენი გრძნობები მაინტერესებს. თქვენი გრძნობები. რვიანის მონეტები ჩანს აქ. თქვენ არ ჩქარობთ, თითქოს აგვერდებით ამ პიროვნებას, რომ რაღაცა თითქოს რაღაცა უნდა მოხდეს და რაღაც კარგი, რაღაცა კარგი ცვლილებების მოლოდინში ხართ და მერე აპირებთ ამ პიროვნებაზე დაოჯახებას. შეიძლება ეს თქვენი კარიერა იყოს, შეიძლება ეს თქვენი და საქმიანობა იყოს. მოკლედ, აი ამ ეტაპზე რაღაც უფრო პრიორიტეტული თქვენთვის არის ფინანსური რაღაც კარიერული საკითხის მოწესრიგება. ხოლო შემდეგ დაოჯახება ამ პიროვნებაზე. ამ პიროვნების დაკარგვა თქვენ არ გინდათ. მოდით ვნახოთ, რამდენად ძვირფასია ეს პიროვნება თქვენთვის. რამდენად ძვირფასია ეს პიროვნება თქვენთვის? ეს პიროვნება თქვენთვის ძალიან ძვირფასია. თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ამ პიროვნებას თქვენ უყვარხართ, რომ თქვენ არ დაკარგავთ და ამიტომ არ ჩქარობთ. ხო, მაგრამ იცით რა არის, ძალიან გადაჭარბებული დროში გაწევაც არ ვარგა. მოდით როგორ გხედავთ ტარო თქვენ ერთად. რვიანის კვერთხები, ნახეთ. რვიანის კვერთხები ფაქტიურად ასე ცხედავს ამ ურთიერთობას, შეჩერებული ურთიერთობა, შეჩერებული ურთიერთობა, ბედნიერება ფაქტიურად თქვენი ნებით. ესეც თქვენი ნებით ხდება, რომ ეს ბედნიერება არის გაჩერებული ერთ დონეზე და განვითარების საშუალებას არ აძლევთ. თქვენი ერთადყოფნის პერსპექტივა. თქვენი ერთადყოფნის პერსპექტივა. აქ ძალიან კიდევ გეუნებით მოშურნე ადამიანები ძალიან ცუდად მუშაობენ თქვენს ამ ურთიერთობაზე. რაც უფრო კარგი ურთიერთობა ქალსა და მამაკაც შორის, მით უფრო მეტი მოშურნე ართ. ამიტომ ფრთხილად იყავთ, ძალიან ბევრი არ მოგივიდეთ ამ დროში გაწევა, აი ამ თქვენი გეგმების, თქვენი პროექტების და რაღაცა. დროულად იფიქრეთ ამ მამაკაცზე დაოჯახება. სათხართ თქვენ. აი ეს პიროვნება თქვენ გელოდებათ. ეს პიროვნება თქვენ გელოდებათ. აი ეს. აი ეს ხართ თქვენ. თქვენ შეგიძლიათ აი ეს დასკრინოთ, ეს ორი არკანი. ვალენტინობა დღეს. ვნახოთ ამ პიროვნების ნაბიჯები ვალენტინობაზე. როგორ ნაბიჯებს გადმოდგამს. აი თქვენი ბედნიერება ჩანს ვალენტინობაზე და ამ პიროვნებას როგორ ხედავს. ამ პიროვნება ეს რაღაც სისავსია, კი ბატონო, და აი ამ პიროვნების ნაბიჯები თქვენკენ ვალენტინობა დღეს. ეს პიროვნება გიახლოვდებათ თქვენ ვალენტინობაზე. ჩქარობს, მოიჩქარის ამ პიროვნებიდან რაღაც საჩუქარი, დაახლოება, რაღაც რომანტიკული შეხვედრა. ეს არის თქვენთვის, შეგიძლიათ დაასკრინოთ, შეინახოთ ვალენტინობა დღისთვის, რომ ამ პროგრამამ იმუშაოს თქვენთან დაკავშირებით. ეს იყო პირველი ვარიანტისთვის. რა შეიძლება მეორე ვარიანტს, აბა ნახოთ მეორე ვარიანტისთვის რა ინფორმაცია აქვს ტაროს. ოშო ძენ ტაროს, რა ინფორმაცია აქვს მეორე ვარიანტისთვის. საუბრობ ჩვენ ასეთ თემაზე. ვალენტინობა და თქვენ.
ვალენტინობა თქვენთან მიმართებაში. აბა ვნახოთ. ვალენტინობა თქვენთან მიმართებაში. თქვენ ორნი. მეორე, მისი გრძნობები, მისი ნაბიჯები. მესამე. მესამე, მისი მონატრება თქვენს მიმართ. მეოთხე, ღვთისმიერ და ხელდასმული წყვილი თუ. მეხუთე, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. და მეექვსე, ტაროს რჩევა. პირველი. პირველი. პირველი ჩანს ასე, თქვენ ორნი. თქვენ ერთმანეთისთვის ხართ შექმნილი. ფორტუნა თქვენს მხარეს არის. ეს არის ათიანის თასები, ფაქტიურად ოჯახად მოიაზრებით თქვენ, ერთ ოჯახად. მეორე, მისი გრძნობები, მისი ნაბიჯები. მისი გრძნობები, მისი ნაბიჯები, აბა ვნახოთ. მისი გრძნობები, მისი ნაბიჯები. ადრე იყო ვიღაც თქვენ ცხოვრებაში, რომელმაც მოგატყუათ, ხო ესეა? მაგრამ ეხლა ვინც არის, ეს არის შესანიშნავი პიროვნება. მესამე, მისი მონატრება თქვენს მიმართ. ამ ადამიანს ენატრებით. ძალიან. მეოთხე, ღვთისმიერ ხელდასმული წყვილი. როგორ ხედავს თქვენს წყვილს სამყარო? ღვთისმიერ და ხელდასმული წყვილი. შეყვარებულები, როგორც შეიძლება დაინახოს სამყარომ, ჯერ არ შემდგარი ურთიერთობით. მეხუთე, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. აქ რატო ჩანს ესეთი რაღაცა ჩხუბი, კონფლიქტი? რატო ჩანს? თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. კონფლიქტური ურთიერთობა რატო ჩანს? აბა ვნახოთ ეს კონფლიქტი როგორ გადის თქვენგან. აი ნახე, შენივრად გადის. ამ კონფლიქტს ანეიტრალებს თქვენი რომანტიკული შეხვედრა. ვალენტინობა დღეს. მისი ნაბიჯები თქვენკენ. რა ნაბიჯებს გამს? საჩუქრით მოდის თქვენთან. მისი სერიოზული დამოკიდებულება. როგორ ხედავს მის სერიოზულ დამოკიდებულებას? მისი სერიოზული დამოკიდებულება არის მისი გრძნობები, კი ბატონო. და ესეც მოლოდინის რეჟიმში. ესეც გელოდებათ, ეს პიროვნებაც. ტაროს რჩევა. ტაროს რჩევა, აი ასეთია. ტაროს რჩევაც ასეთია. ეს არის ათიანის მონეტები. თქვენ გირჩევთ, რომ სერიოზულად დაფიქრეთ ამ პიროვნებაზე, რომ ეს პიროვნება ხელიდან გასაშვები არ არის. აი ეს არის თქვენი პროგრამა. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ ვალენტინობა დღისთვის. ესე იგი თქვენი ვალენტინი თქვენზე ფიქრობს, თქვენ გელოდებათ რა სიტყვით და თქვენი ურთიერთობაც მოიაზრება სერიოზულად. ასე რომ მისი ნაბიჯებიც ჩანს ვალენტინობა დღეს, რაც მოდის საჩუქრით და რომანტიკული შეხვედრა. აი თქვენი შეხვედრა. ვალენტინობაზე. აი ესეთი მშვენიერი, ძალიან კარგი ორივე ვარიანტში იყო ძალიან კარგი ინფორმაცია. შესანიშნავი შეიძლება ითქვას. ასეთნაირად შემოკარგებო ამ ინფორმაციის სანაცვლოდ გამოხატეთ თქვენი მადლიერება და ლაიქეთ, მოიწონეთ ვიდეო. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები, ასეთი პროგნოზები, ასეთი ინფორმაციები. კიდევ რისი თქმა მინდოდა პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რომელიც წერია ყოველი ვიდეოს ქვემოთაც. იქ აპლიკაციებიც არის მოცემული, ჩამოთვლილი, რომელსაც ვისაც რომელი აწყობს, აი იმ აპლიკაციით დამიკავშირდით, დამირეკეთ, მომწერეთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და იმ კონკრეტულ საათზე გავშალოთ თქვენთვის ტარო. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული ან შეიარაღებული.
მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და იცით რა არის, აი ვალენტინობა დღე ყოფილიყო თქვენთვის, აი უბედნიერესი დღე. უბედნიერესი დღე, რომ აი თქვენზე ბედნიერი, აი არავინ არ ყოფილიყო, ხო? აი ესეთი ბედნიერი ყოფილიყო და სახე ქონოდეთ გაცისკროვნებული, აი რაღაც ბედნიერებით და სიყვარულით და სიხარულით. თქვენ ორივეს გული, აი ავსებული ყოფილიყო სიყვარულით, ერთგულებით, ურთიერთ პატივისცემით. და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, დაწყვილება, დაოჯახება, გამრავლება და ღვთისმფარველობა ქონოდეთ მომავალ შეხვედრამდე. წმინდა ვალენტინი შეგეციოთ, ჩემო კარგო, შეყვარებულო, წყვილებო. მომავალ შეხვედრამდე.